Ახლავთ ესე ცახლებს მარტივად ფლომასტერებით. დავიწყებ ყავისფერი ფლომასტერით მუშაობას. Პირველ რიგში ესე გაუსმინო აქ წორ ხას. Შეგიძლიათ დავუშვათ გამოიყენოთ სახაზავით. Არა ის საერთოდ არანაირი პრობლემა თუ ხელით წორ ძალიან წორ ხაზებს ვერ გაუსმინებ. Შემდეგ აი ხატავ ესეთ ფორმას. აი ზემოთ აი ესეთი. ესე. ამას ექნება თავისი ესე პატარა სახურავი. Ესე. Და აქედან იქნება უკვე დიდი სახურავი. რაც იქნება ესეთი იქით შიგნით შეწეული ფორმით. აქაც იქნება თავის ესეთი. აქ წინასწარ, რადგან ხატო ფლომასტერით და შემდეგ ვერ წავშლი, წინასწარ დავხატავ აქა ესეთ. ესეთ ფორმის ბუჩქებს, ესე. და იქ უკვე ბუჩქი დამრჩა და შინ ზედმეტი ხაზი აღარ მაქვს. შეგიძლიათ თქვენ დავუშვათ მე ფანქრიცა და თავიდან და ზედმეტი ხაზები წაშალოთ. აქ მექნება შესასვლელი კარი. ესე. თავის ესეთი ორნამენტით სახურ კარებთან, ესე. აქ მექნება ესეთი ფანჯარა, ესეთი ფორმის. და აქაც ჩავხატავ უკვე ორწყვილ ფანჯარას. ესე. Cuts. Ამ ფანჯებს უკვე მე ჩარჩოებს გავუკეთებ სხვა ფერით. ქვემოთ ექნება თავისი მოაჯირები. ესე. და აქ საკვამური. ბუხრის საკვამური ეს. აქ შემიძლია აი გავაბა ესეთი თოკი, რაზედაც დაკიდებული არის ფერადი ნათურები და ძალიან ლამაზი არის, მე პირადად ძალიან მიყვარს. ესე. და გვერდზე დავხატავ მეორე სახს. ამასაც ექნება აი ესეთი ფორმა. ესე. აქაც ესეთ ბუჩქს დავხატავ. აქ შუაში გავაბავ ესე სახლიდან სახლზე ნათურებს. ესე. აქ იქნება სახურავი. ესე. მე ამას გავაფერადებთ. აქ დავხატავ ფანჯარას. იქაც ფანჯრებს. საკვამური იქნება და აქაც ესე თოქს. ცაზე შეგვიძლია დავხატოთ აი ესეთი ღრუბლები. ზიანი და დავიწყოთ ახლა უკვე გაფრთხილებას.